შტატებში ქართული დელეგაციის ვიზიტს ის დასრულებულია პრემიერი მშვიდობის ინსტიტუტში საქართველო-ამერიკის სტრატეგიული პარტნიორობის კონფერენციაზე გამოვიდა სიტყვით, რომელსაც ასე ეწოდებოდა პირველი რესპუბლიკის დაარსებიდან 100 წელი. ასევე შეხვედრები ჰქონდათ საგარეო უწყებისა და თავდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელებს. გუშინ ხელჯანელიძე გაეროს უშრობის საბჭოს დებატის ფორმატშიც მიმართა მონაწილეებს. პრემიერმა კი შტატებში ვიზიტი მოგეხსენებათ სახელმწიფო მდივანთან პირისპირ შეხვედრით დაიწყო, ასევე შედგა სხვადასხვა სენატორთან აუდიენციები. ჩვენ კიდევ ერთხელ მივიღეთ ძალიან მტკიცე და მკაფიო მხარდაჭერა ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იმ გზაზე, რასაც ჰქვია საქართველოს ნატოში გაწევრიანება. ამერიკა იქნება ჩვენი ყველაზე ძლიერი მხარდამჭერი ამ გზაზე. ეს კონფერენცია გვაძლევს საშუალებას, რომ ჩვენ ყოველწლიურად მაქსიმალურად გავზარდოთ ცნობადობა საქართველოში.